ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და შესაძლებლობის მოცემისთვის, რომ ამ თემებზე ვისაუბრო. წინა საარჩევნო კამპანია აქტიურად დასასრულს უახლოვდება, მიუხედავად ამისა ჩვენ კიდევ გვაქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება დაგეგმილი, რის თაობაზეც საზოგადოება შეიტყობს. მე მოვიარე და მთელი საგარეჯოს ყველა სოფელში მქონდა შეხვედრები, უშუალოდ საგარეჯოშიც მქონდა შეხვედრები. პრობლემები არაერთგვაროვანი არის სოფლების და ასე ვთქვათ თემების მიხედვით, მაგრამ მთავარი პრობლემები რაც გამოიკვეთა, ეს არის რა თქმა უნდა შეჭირვებული მოსახლეობის სოციალური პრობლემები, ასევე ის პრობლემები, რომელიც განეკუთვნება ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენციის სფეროს. ეს არის წყალი, გაზი, შიდა გზები და ასე შემდეგ, რის თაობაზეც მოსახლეობა თავის წუხელს გამოხატავს და რა პრობლემების მოგვარებაშიც მემთხოვენ დახმარებას. კამპანია ჩემი აზრით მიმდინარეობს სამართლიან გარემოში, სადაც ყველა ოპონენტს აქვს საშუალება, რომ თავისუფლად აწარმოოს თავისი წინასაარჩევნო კამპანია. არის გარკვეული ტიპის ხარვეზები, მაგალითად მუდმივად მოქვს პრობლემა საარჩევნო პლაკატებთან დაკავშირებით, რომელიც ერთ დღეს გავაკრავთ და მეორე დღეს ჩამოხეული არის. ეს სამწუხაროდ ეს პრობლემა არ აღმოიფხვრა, მაგრამ არაუშავს მესმის, რომ ეს მიუხედავად იმისა, რომ ეს ადმინისტრაციული სამართლდარღვევის სფეროა და თუ ვინმე გამოვლინდება კონკრეტულად ფაქტის ასტრაპენი სამცრებად დაიჭება, მაგრამ მესმის, რომ ეს საარჩევნო პროცესის ნაწილია და ჩვენი ოპონენტები დაინტერესებული არიან ამგვარ ქმედებაში. თქვენ გარკვეული პრობლემები ჩამოთვალეთ, წყალი, გაზი, შიდა გზები, საგარეჯოში, ყველა რაიონში ერთი და იგივე სახის პრობლემაა? თუ როგორ არის? მეტნაკლებად სად არის ყველაზე მძიმე სიტუაცია? თუ გვაქვს ესე გამოკვეთილი? სოფლების მიხედვით, აი მაგალითად საგარეჯო არის თავისთავად რთული რაიონი იმ თვალსაზრისით, რომ ის რამდენიმე არაერთგვაროვანი ზონისგან შედგება, ასევე დავხოთ. ერთი არის იორმუღალოს ზონა, რომელიც ეთნიკური აზერბაიჯანელებით არის დასახლებული, მეორე არის ქართული სოფლები და მესამე გამოყოფთი გომბორის ზონა, რომელიც მაღალმთიანი არის და მათ ძალიან სპეციფიური პრობლემები აქვთ. მაგალითად გომბორის ზონაზე ძალიან აწუხებთ ის, რომ არ არის ეს რაიონი, ეს ნაწილი საგარეჯოსი გაზიფიცირებული და ისინი სახელმწიფოს მხრიდან ითხოვენ დახმარებას ამ მიმართულებით. გარდა ამისა, ისინი დაინტერესებულები არიან, რომ ამ ზონას მიენიჭოს მთის სტატუსი და შესაბამისად მათ შეეძლონ იმ შეღავათებით სარგებლობა, რომელიც ახლა დამოქმედებულ კანონში არის გათვალისწინებული. ქართული სოფლების ნაწილში ძირითადი პრობლემა არის წყალი, სასმელი წყლით მომარაგება, ასევე საგარეჯო სერიოზული პრობლემა არის სასმელი წყლით მომარაგება და ამ მიმართულებით გარკვეული პროგრამები უკვე დაგეგმილია და მომავალში განხორციელდება. და რა არის თქვენი საარჩევნო პროგრამის ძირითადი მესიჯები? საარჩევნო პროგრამის ძირითადი მესიჯები, რა თქმა უნდა, არის იმ სამთავრობო პოლიტიკის გაგრძელება და იმ სამთავრობო დაპირებების გაგრძელება და შესრულება, რითაც ქართული ოცნების კოალიცია ხელისუფლებაში მოვიდა 2012 წელს. ჩვენ პრინციპულად ახალ რამეს მოსახლეობას ავთავაზობთ, თუმცა კონკრეტულად ჩემი მხრიდან იქნება კონკრეტული ინიციატივები იმისთვის, რომ საგარეჯო გახდეს უფრო მომხიბვლელი ბიზნესისთვის, რათა ხელი შეუწყოთ ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. მაგალითად, დღეს გამართება ჩემი საარჩევნო შტაბის ინიციატივით გამართება ეკონომიკური ფორუმი, სადაც ჩვენ მოვიწევთ მოწვეული ყოს საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები და მათ ავუხსნით, რა ეკონომიკური პოტენციალი აქვს საგარეჯოს და როგორ შეიძლება ისინი დავაინტერესოთ იმისთვის, რომ საგარეჯოში უფრო მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას. და თქვენ ნახეთ ალბათ ლევან ფერცენიშვილის ციტატა, წაკითხავთ, საგარეჯოში ინაშვილ ვერ გაიმარჯვებს და ამის გარანტიას გაძლევთ, რადგანაც პოლიტიკაში ვარსკვლავი შემოყვავს, ხიდაშელი და კოძაია საქართველოს მომავალი მგონია. ვიღაც კი ფიქრობს, რომ ქვეყნის მომავალი ინაშვილი არა, შეფასება შეგიძლიათ? ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ბატონ ლევან ბერძანიშვილს ამ შეფასებისთვის, განსაკუთრებული მადლობა მას. თამარ კორძაია ჩემი ძალიან დიდი ხნის ნაცნობი და მეგობარია, ჩვენ ერთად ვიბრძოდით ძალიან ბევრი მიმართულებით, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციაში ერთად ვმუშაობდით. რაც შეეხება ბატონი ბერძანიშვილის შეფასებას ინაშვილთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მე მესმის მისი პოზიციის, მე ვიზიარებ ამ პოზიციას. ძალიან ნათლად არის გამოხატული ის ღირებულებითი ორიენტირები, რომელიც აქვს კოალიცია ქართულ ოცნებას და რომელიც აქვს პატრიოტთა ალიანსს, და მე ვფიქრობ,
რომ ამ შემთხვევაში ნამდვილად საქართველოსთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და სასარგებლო არის ის ღირებულებები, რომელიც კოალიცია ქართულობას გააჩნია. ამ შემთხვევაში უპირველეს ყოვლისა გულისხმობ ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ კურსს ევროპაში ინტეგრაციას. მაშინ როდესაც ჩვენ ოპონენტს აქვს ასე ვთქვათ საკმაოდ ბუნდოვანი საგარეო პოლიტიკური კურსი. და თქვენ შეასაძლოთ მიდაკითხვა და მის გაგრძელება გაიგებთ ხუნებრივია ჩვენ ჩემი შეხვედრები მოსახლეობასთან ნამდვილად მაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს და იმის საფუძველს ვიფიქრო რომ მე 31 ოქტომბერს დამაჯერებლად გავიმარჯვებ საგარეო საარჩევნებში. ხალხთან თამაშს საგარეო პოლიტიკის პოლიტიკაზე მეტად საგარეოებს ალბათ უფრო შიდა პრობლემები აწუხებთ. თქვენ ასავაზობთ მათ იგივე სოციალური პრობლემების მოგვარების კუთხით რომ გამოიჯობეს ეს მათი ყოველდღიური ცხოვრება. კი ბატონო. ერთისთვის ალბათ ეს უფრო მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, ეს ხაზი საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით, იმიტომ გამოყავი ღირებულების სისტემასთან დაკავშირებით, იმიტომ გავუსვი ხაზი. რომ თქვენ ალბათ იცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაჟორიტარული არჩევნები და განსხვავებული არჩევნებია, მაჟორიტარ დეპუტატ ცოტა განსხვავებული ფუნქცია აქვს შეძენილი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს არის მთელი საქართველოს წარმომადგენელი პარლამენტში და მან არ უნდა იმუშაოს მხოლოდ მისი რაიონის პრობლემატიკაზე, ეს საერთო სახელმწიფოებრივ საკითხებზე უნდა მუშაობდეს. სწორედ ამიტომ გავამახვილა ყურადღება ამ ზოგად საკითხებზე, რომელიც ქვეყნისათვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. თუმცა, როგორც თქვენს კითხვაში ჩანს, გეთანხმებით, საგარეჯოს მოსახლეობას ძალიან თავიდან მიაღნიშნე ამის თაობაზე, რომ ძალიან ყოფითი პრობლემები აწუხებს და ისინი ამაზე ხასს უსვამენ. ჩემი მთავარი დაპირება არის ის, მაგალითად მოსახლეობას აწუხებს, რომ ზოგიერთებს უსამართლოდ მოუხსნეს სოციალური დახმარება, ზოგიერთებმა ვერ ისარგებლეს საყოველთაო დაზღვევის პროგრამით. ჩემი დაპირება არის ის, რომ მე ვუზრუნველყოფ იმას, რომ არც ერთი მათგანი უსამართლოდ არ იქნება დაჩაგრული, არც ერთ მათგანს უსამართლოდ არ მოიხსნება სოციალური დახმარება, ყველა შეძლებს ისარგებლოს საყოველთაო დაზღვევის პროგრამით, რომელსაც მას სახელმწიფო თავაზობს. რა შეეხება სამუშაო ადგილებს, ესეც ერთ-ერთი პრობლემური საკითხი არის, რა შეუძლია ამ შემთხვევაში მაჟორიტარ დეპუტატს გააკეთოს. მე უკვე ვთქვი, რომ დღეს გამართება ეკონომიკური ფორუმი, სადაც ჩვენ შევეცდებით, რომ ბიზნესმენები დავერწმუნოთ იმაში, რომ საგარეჯოს ნამდვილად აქვს ეკონომიკური პოტენციალი, რომ იქ დაიწყონ საქმე, გახსნან საწარმოები და შესაბამისად ხელი შეუწყოთ უფრო მეტი სამუშაო ადგილის შექმნას, რაც საგარეჯოს მოსახლეობისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია. ხალხთან თამარ, მოსახლეობის ძირითადი პრეტენზია მაჟორიტარების მიმართ არის ის, რომ მაჟორიტარები დაშორდნენ ხალხს, ეს ძირითადი დაპირებები, რაც იყო გაცემული, არ არის შესრულებული. თქვენ გაქვთ იმის გარანტია, რომ დაპირებებს, რაც თუნდაც ეხლა ამ სტუდიაში გაიმეორებთ, რასაც თუნდაც მოსახლეობას ამორჩევებს, ასევე ეს იქნება შესრულებული. მე თითოეულ საგარეჯოს პირდები, რომ ვიქნები ერთ-ერთი ყველაზე ყურადღებიანი მაჟორიტარი, ყველა შეხვედრაზე ამას ვამბობ. რა თქმა უნდა, დეპუტატის საქმიანობა ძალიან ინტენსიურ ჩართულობას მოითხოვს საკანონმდებლო პროცესში, ამას ვერავინ ვერ გაექცევა, მაგრამ ჩემი დროის მნიშვნელოვანი ნაწილი ასევე უნდა გავატარო საგარეჯოში, რათა საგარეჯოელებს არ დარჩეთ იმის განცდა, რომ ისინი გაუცხოვებულები არიან საკუთარ მაჟორიტართან და არ აქვთ შესაძლებლობა, რომ მას უთხრან საკუთარი წუხილების შესახებ. ეს იქნება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვიყო შუამავალი საგარეჯოელებსა და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის, საგარეჯოელებსა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის და რა თქმა უნდა საკანონმდებლო ორგანოსთან ურთიერთობაში.